الحمد لله رب العالمين، الصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين. وزناسي الله يسعره بيت كده ورتي كاكوة تليش تطاربة خدات تليلت رمضاني ما لكتسيا وكوة تشوين صوبروت مزو بلتان داك أوشيري بيت მეზობლის უფლებებთან, მეზობელთან მიმართებაში მუსლიმანის ვალდებულებებთან დაკავშირებით საუბრობდით. ამერამაც ამ თემაზე ვისაუბრეთ ინშალლა და ამერამდენი ლექციით ეს მეზობლურ ურთიერთობასთან დაკავშირებით დავასრულებ საუბარს. ინშალლა მომავალი კვირიდან თუ იქნება ალლაჰის ნება, ჩვენ ვისაუბრებთ სტუმრის გამასპინძლებაზე. თუ რა მნიშვნელობა აქვს, რა ადგილი უჭირავს სტუმრის გამასპინძლებას ისლამში. მეზობლის მიმართ სიკეთის ერთ-ერთი ფორმა მეზობლელზე ხელის გაწყობა არის. როდესაც მისთვის საჭირო რამე შენ ფლობ და მას არ აქვს და შენ ამას ხელს შეუწყობ და ათხოვებ მას ან აჩუქებ, გაუზიარებ რამენაირად მას, ესეც მეზობლის მიმართ სიკეთებიდას ერთ-ერთი არის. იმამი აჰმედი თავის მუსნედში იბნი ომარ რადიალლაჰუ ანჰუმა სგან გადმოგცემს, რომ ალლაჰი შუავალმა ალეიჰი სალათუ ვასალამმა თქვა: ლა იშბაულ მუმინუ დუნე ჯარიჰი, მორწმუნე მეზობლის გარეშე ვერ დანაყრდება. ანუ მეზობლის გარეშე ვერ დანაყრდება იმას არ ნიშნავს, რომ სადაც საჭმელ შეჭამს ყველგან მეზობელი უნდა ჩაისვას სუფრაში. მეზობელი თუ მშიერი ყავს თვითონ ვერ დანაყრდება, მეზობელსაც უნდა გაუზიაროს. პატარა იმ პური იქნება თუ ჭადი, პატარა მეზობელსაც უნდა მოუტეხოს. მარტო მე გავძღე და მეზობელსაც უნდა ისუქნიაო, ასეთი ვერ იქნება მორწმუნეო შუამავალ ალისირათ ვისლამიმზადეს. ჰაკიმის იბნი აბასისგან გადმოცემულ ჰადისში ალლაჰის შუამავალი ალეიჰი სალათუ ვასალამი მზანებს, რომ ლეისელ მუმინუ ელლეზი იშბაუ ვეჯარუჰუ ჯაიუნ, მორწმუნე არ არის ის ადამიანი, რომელიც თვითონ მუცელს გაიზღუც და მეზობელი მშიერი ყავს. ასეთი ადამიანი მორწმუნეთ არ ჩაითვლება. რა თქმა უნდა, ჩვენ წინა თემებზე, წინა ლექციებზეც მსგავსი ტიპის ჰადისები წავიკითხეთ, სადაც მორწმუნე არ არის, მუსლიმანი არ არის, მორწმუნეთ არ ჩაითვლება იყო ნათქვამი, და ამ ტიპის ჰადისებს ჩვენ რანაირად უნდა მივუდგეთ. ეს ადამიანი სრულყოფილი მორწმუნე არ არის, მასში რწმენა სრულფასოვანი არ არის, რაღაც ნაკლს განიცდის. ასეთნაირად ღებულობთ ამ ჰადისებს და ასეთნაირად ვაფასებთ. და არა ისე, რომ ვინც ასე მოიქცევა, ის მუსლიმანად არ ჩავთვალოთ. მუსლიმანია, თუმცა სრულყოფილი მუსლიმანი არ არის. აკლია ჯერ განვითარება იმას რწმენის გზას. მუსნედში უყბა ბინ ამრისგან რადიალლაჰუ ან გადმოცემულია შემდეგი ჰადისი, სადაც ალლაჰი შუამავალი ალეიჰი სალათუ ვასალამი ამბობს, რომ ევველუ ხასმეინი ეუმელ ყიამეთი ჯარანი, განკითხვის დღეს ურთიერთ მოდავეთაგან პირველი მეზობლების დავა იქნება განხილული. ხომ არის იმ დუნიას ყველა მოდავემ უნდა ედაოს ალლაჰის წინაშე, ვინც მისი უფლებები შელახა, ვინც მას ზიანი მიაყენა, ვინც მას რაიმე წაართვა და არ დაუბრუნა. როგორც არის ჰადისში ნაბზანები შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამის მიერ, რომ ურქო საქონელმა რქიან საქონელსაც უნდა ედაოს, რომ მან იმას ურქინა და რამე ატკინა ან რამე დაუშავა, ასეთნაირად სამართალი უნდა გასწორდეს. ალლაჰის წინაშე ეს მოხდება.
ასეთი დავა, ასეთი სამართლის გასწორება, ეს მოხდება ჩვენ ამაში ეჭვი არ გვეპარება, ამენ. მაგრამ პირველი ვისგან დაიწყება? ერთმანეთის მიმართ მოდავე მეზობლების დავა პირველი ალლაჰ სუბჰანაჰუ ვეთაალა პირველი ამათი დაიწყებს განხილვასო. ნამხელა მნიშვნელოვანია, ამაზე გვაფიქრებს ალლაჰი შუამავალი ალეისილატუ ისლამი, რომ პირველი ალლაჰი მეზობლების დავის განხილვას დაიწყებს. იმამ ბუხარი ადაბ ალ მუფრედ სახელობის წიგნში იბნი ომარ რადიალლაჰუ ანჰისგან გადმოგცემს ჰადისს, სადაც ალლაჰი შუამავალი ალეისილატუ ისლამს უთქვამს, რომ كم من جار متعلق بجاره يوم القيامه رمدني مزوبليا რომელიც განკითხვის დღეს თავის მეზობელს ხელს ჩაავლებს და არ გაუშვებს მას ჩაებღაჭება ფეიკულუ და იტყვის ია რაბი ეი გამჩენილო ღმერთო ჰაზა აღლეკება ბეჰუ დუნი ეს იყო რომელმაც კარი მომიჯახურა კანი მომიხურა فمنع معروفه دا چمس میمات پاتارا سیکتس کی دایشورا کاری مومیخورا خیلی არ გამიმართა დახმარებას ხოვე არ დამეხმარა ხელი არ გამიწყო არ მასესხა რა ვიცი მეზობლურ ურთიერთობაში რაც არის რა თქმა უნდა თუ მეზობელს არ აქვს იმის საშუალება რომ დაეხმაროს ამისთვის ალლაჰის წინაშე პასუხისგებელი არ იქნება მაგრამ აქ საუბარია როდესაც მას საშუალება აქვს ამისა და მეზობელს ხელს არ გაუმართავს ისეთ მეზობელზეა საუბარი რომ მას ხელს ჩაავლებს ყიამეთის დღეს და ალლაჰის წინაშე იქნება მისი მოდავე რომ მე გასაჭირში ვიყავი ამასთან მივედი მაგრამ არ გამიწყო ხელი დღეს მუსლიმანებს ერთმანეთის მიმართ თანადგომა ძალიან გჭირდება დღეს ძალიან გავრცელებულია ბანკის და პროცენტის ფითნე. არ არსებობს, თითქმის არ არსებობს. არსებობენ, ელჰამდულილა, ალლაჰმა მათ რიზღი და სიმდიდრე მისცეთ, რომლებიც ბანკისკენ არ გეიხედავენ. მაგრამ ასეთები იშვიათებია. უმეტესობა მიდის ბანკიდან შესაძლებლობ რატო? იმიტომ რომ დღეს ვინმე ხელს არ უწყობს. და არ არის გამორიცხული ამ მოდავეთაგან ერთ-ერთი ასეთი მეზობელიც იყოს რომ იარაბი მე ამასთან მივედი ხელი არ გამიწყო და იძულებული გამხადა მე ბანკის ჰარამში წავსულიყავი. ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალამ დაგვიფაროს მსგავსისგან. ამიტომ მუსლიმანებს ერთმანეთს დაუდგეთ ხარში და ერთმანეთი ვიხსნათ შეიტანის ხელიდან. ერთმანეთი ვიხსნათ ჰარამისგან. შუამავალი ალეისალათუ ვასალამ ზანებს რომ მუსლიმანი მუსლიმანის ძმა არის იმას ზურგს არ შეაქცევს იმას შეითანს არ დაუტევს შეითანს არ მიყვანს და არ ჩააბარებს რომ აჰა კავდე შენი კაცი იყოს არა იმას ხელს მოკიდებს ხელში ჩაეჭიდება მკაცრად და შეითანს გამოგლიჯავს ხელებიდან შეითანს კი არ ჩააბარებს ერთ-ერთ ადიში ბძანებს შუამავალი ალეისალათუ ვასალამი რომ მუსლიმან ძმას დაეხმარეთ გინდა ჩაგრული იყოს გინდა მჩაგრელიო იქ ყოფემა უთხრეს რომ ჩაგრულს რომ უნდა დავეხმაროთ მივხვდით ია რესულულა მაგრამ ჩაგრულს როგორ დავეხმაროთ ჩაგრულს რაში დავეხმაროთ ჩაგრულს როდესაც ხელს ჩაჭიდებ და იმას სხვის დაჩაგრვას უსამართლობის ნებას არ მისცემ ეს არის მის მიმართ დახმარება რატომ შენ მას უსამართლობის ანუ ცოდვის ჰარამის ჩადენის ნებას არ აძლევ და ცოდვაში არ შედის ახირეთის განკითხვიდან გადაარჩენ ამ ადამიანს ეს ამაზე დიდი დახმარება რა გინდა შე იგივენაირად ჩვენს ძმებს ხელი ჩაუჭიდოთ უნდა და ამ პროცენტის ჰარამისგან უნდა გადავარჩინოთ საიდან მოведით იქიდან რომ ჰადისი იყო შუამავალი ისლამის ძანეს რომ მეზობელი მეზობელს ხელ ჩაშიდებს ახირეთში ალლაჰის წინაშე და იტყვის რომ ეი დიდო გამჩენილო ღმერთო მე ამასთან მივედი ამას ხვირწინ კარი მომიჯახუნა და პატარა სიკეთეც კი დაიშურა ჩემგან მეზობლის უფლებებიდან ზოგიერთი ხარაიტი და კიდევ ხვები სუსტი ჯაჭვით
ატა ალ ხორასანისგან ამრ ბინ შუაიბი თავისი მამისა და ბაბუის მეშვეობით გადმოგცემს რომ ალლაჰი შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამს უთქვამს მენ აღლაკა ბაბეჰუ დუნე ჯარიჰი მეხაფეთენ ალა ეჰლიჰი ვემალიჰი ფელეისე ზალიკე ბიმუმინინ ვინც ოჯახისა და ქონების დანაკლისის შიშით მეზობელს კარს მოუხურავს, კარს მოუჯახუნებს, ის არ არის მოწმუნე შუამავალი სისტემაში. ანუ რასა რის შიშით, რომ ოჯახს მოაკლდება, იმას რომ იმცემ დავეხმარები, ჩემს ოჯახს მოაკლდება, ჩემს ქონებას მოაკლდება. ამ მიზნით, ამის შიშით მეზობელს კარს მოუხურავს და ხელს არ გაუმართავს, ის მოწმუნე არ არის შუამავალი სისტემაში. სადაკით გაღარიბებული, ზეკათით გაღარიბებული არ არსებობს ადამიანის სულში. მსგავს მაგალითს ვერ ნახ. მაგრამ ბიზნესით, თქვათ ვაჭრობაში ჩავარდა რაღაცა და ემართა, რაღაც გადახდა, გაღარიბდა ძალიან ბევრია მაგალითები. სმით ლოთობით გაღარიბდა ბევრია მაგალითები. თამაშით გაღარიბდა ბევრია მაგალითები. მაგრამ რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს იმ სმაზე, თამაშზე ვარს არ ამბობს ეს ხალხი. თამაშზე და სმაზე როდესაც მიდგება საქმე, მათ არ ეშინიათ რომ გავღარიბდებით, ჩვენს ქონებას მოაკლდება, ჩვენს ოჯახს მოაკლდება, ამის შიში არ აქვთ. მაგრამ სადაკაზე როდესაც მიდგება საქმე, იქ შიში აქვს. რომ ცოლშვილს მოაკლდება, მის დანაზოგს მოაკლდება, ჯიბეს მოაკლდება. როდესაც დადგება მუბარეკი რამაზანი, ხუთი ლარი ფიტრარ ამბავიაო ამის კამას დაიწყებს. რატომ? იმის ეშინია რომ ჯიბეს მოაკლდება. უზენესმა ალლაჰმა სუბჰანა ვა თაალამ დაგვიფაროს მსგავსი რამისგან. ეს ყველაფერი შეითნის ვესვესეა და იმიტომ. შეითნის ვესვესეა. ყურანი კერიმში ალლაჰი სუბჰანა ვა თაალა ბზანებს რომ შეიტანი თქვენ სიღარიბეს გპირდება, სიღარიბით გაშინებთ და იმიტომ. რატომ თამაშის დროს, სმის დროს არ უკეთებს იმ ვესვესეს შეიტანი? იმიტომ შეიტნის საქმეა, შეიტნის ზიზაზე ხარჯავს. ალლაჰის ზიზაზე და ხარჯვაზე როდესაც მიდგება საქმე, მაშინ ამოქმედდება ის შეიტანი. და შუამავალი შეცდომით ძანეთ, რომ ვინც ასეთი შიშით მეზობელზე ხელის გაწყობას მოერიდება, ის მორწმუნე არ ითვლება. وَلَيْسَ بِمُؤْمِنٍ مَنْ لَمْ يَأْمَنْ جَارُهُ بِوَائِقِهِ და ასევე მორწმუნე არ არის ის ადამიანი, ვისი მეზობელიც მისგან მოსალოდნელი სიავისგან თავს უსაფრთხოდ არ გრძნობს. اتدري ما حق الجار იცით თუ არა რა არის მეზობლის უფლებები? რა უფლებები აქვს მეზობელს შენს მიმართ? ან შენ რა პასუხისგებლობა გაკისლია მეზობლის მიმართ? იზა ის თაანეკე ეინთეჰუ, როდესაც შენ დახმარებას თხოვს მას დაეხმარე. ვე იზა ის თაყრადეკე ეყრიდთეჰუ, როდესაც სესხებას თხოვს მას ასესხე. ვე იზა იფთაყარა უდთე, როდესაც თუნდაც რომ ის ღარიბი იყოს, მას მაინც ესტუმრე, პატივი მაინც დასდე. მარტო დიდრებთან, შეძლებულებთან ნუ მიხვალ. ვე იზა მერიდა უდთეჰუ, როდესაც ავად გახდება, წადი და ის მოინახულე. ვე იზა ესაბეჰუ ჰენიტეჰუ, როდესაც მას რაიმე სასიხარულო ამბავი აქვს, მიდი და მიულოცე მას. ვე იზა ესაბეთჰუ მუსიბეთუნ აზეითეჰუ, როდესაც მას თავს უბედურება დაატყდა, შენ მიდი გვერდში დაუდექი და გული გაუმაგრე, მიუსამძიმრე მას. ვე იზა მათე ედფეათე ჯენაზეთეჰუ, თუ მოკვდება, მიდი მის გასვენებაზე, მის ჯანაზაზე მიდი.
ولا تختطل عليه بالبناء فتحجب عنه الريح إلا بإذنه. Да, ми сахозе, магали сахли арашено исе, ром мас нијавише узгудуамит. Туки миси не бартва арикнеба. Вела туъзихи би кутари кидрике илла ен тегрифе леху. Да шени квабидан амосулим джапри сурнелит ис аршеат ухо, туки маш армиартме вам квабши мохаршул керц. Ве иза иштерейте фааки хетен, фехди леху. Дародешат хилси киди, базридан хилит хелси, хелдам шенебули мидихар сахчи, масац миец. Фе иллем тефаэл, да ту амас веризам, валдебули архар митче. Ан седлеба джаангиндодес митчема, маграм материалури сашуалебеби аргадлевдес амис чесадлеблобаста, мхолод имдени жейдзине, ром дливс шен да шен соджахис еврес копнис, маши рогор мойкетси, فدخل هاسير ماشين مالولات شو ما شيطان شخص انا ايشت باركشي روميلس كامچويروالي اريكنيبا ان رامشي شيخوي ان راغاتسنيرات روم اريقو شسانچنيوي دا ادميان توالي ارزاوبيدس ولا يخرج دا كيدو امي تارداسولبولا ولا يخرج بها ولدك ليعذ بها ولده და შენი ბავშვი მისით ხელში გარეთ არ გაუშვა რომ მისმა ბავმა არ დაინახოს. თუ შენი მის საშუალება არ გაქვს რომ მას მისცე, მის ბაღანასაც გაუგზავნო, მაშინ შენ ბაღანას უთხარი დაჯე სახლში შეჭამე, მერე გადი გარეთ. ეს არის ისლამის სწავლება, ეს არის ისლამის კულტურა, ისლამის ცივილიზაცია, რომლის მსგავს ვერსად ვერცერ დინში ვერ ნახავ და ვერცერ ცივილიზაციაში. კიდევ ერთ ჰადის გადმოგვცემს ატა და ჰასან ალ-ბასრი ჯაბირ რადიალლაჰუ ანჰისგან მერფუი ფორმით. ედნა ჰაკ-ელ ჯივარი ელა თუზიე ჯარეკე ბიყუთარი ყიდრიკე illa an taqdah lahu minha. Mezoblis minimalure qolase dabali upleba aris is rom shen igi sheni kwabidan amosuli dzapris sunit is ar sheatsuxo tuki masat ar utsiladeb amkerts valdebuli ar khar mas rasats sakhshi gaaketeb mas miutano da sheizleba amis shesazlebloba ar kondes materialurat magram ისე მოიქეცი რომ სულით მას ნუ შეაწუხებ. ჩვენ რა შობით, როდესაც კაის უფრაზე დავждდებით სურათს გადაუღებ და სოციალურ ქსელებში მთელ დუნიას ვანაყებთ რომ მე რა მაგარი საჭმელი ვჭამე, შენ მოაფერესა, შენ ჭამე თუ არა. შუა მალალიში და ძლან ძანებს რომ სახში რომ მოხარშავ იმის სუნმა შენი მეზობელი არ შეაწუხოსო. ჩვენ სურათს ვუღებთ და მთელს მეზობელს კი არა, მეზობელ ქვეყანაშიც ვაცნობებ ხალხს რომ მე ამფერი მაგარი ვარ, ასეთ მაგარი საჭმელები ვჭამ, მაგარ სუფრაზე ვიყავი. შენ გაჯობე, შენ გჯობი ვარ, ამით ერთმანეთს თავს ვაწონებთ. არადა, ჩვენ ერთმანეთს თავი რით დამოვაწონოთ? ალლაჰი სუბჰანუ ვა თაალა რასაც ზანეს ყურანი კერიმში რომ ერთმანეთს ხეირი სიკეთის კეთებაში შეეჯიბრეთ. ამაში რატომ ვერ ვეჯიბრებით ერთმანეთს? ان اكرمكم عند الله اتقاكم وجبلت თქვენ შორის ყველაზე პატივდებული ალლაჰის წინაშე ყველაზე ღვთისმოშიში პიროვნებებია.
მუსლიმის საჰი ჰადის დაკრებულში აბუ ზერ რადიალლაჰ ან გადმოგცემს რომ ევსანი ხალილი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამ იზა ტაბახტე მარაყან ფაექსირ მაეჰუ ثُمَّ انْظُرْ أَهْلَ بَيْتٍ مِنْ جِيرَانِكَ فَأَصِبْهُمْ مِنْهَا بِمَعْرُوفٍ صحابه ابو ذر رضي الله عنه ამბობს რომ ჩემმა მეგობარმა მე მირჩია და მეგობარში ვის გულწონს შუა მოვალალი სილათ ვესალამს მე მირჩია რომ სახში როდესაც საჭმელს საჭმის კეთებას შეუდგები მასში ცოტა წყალი მეტი უყო და მეზობლებს ირგვლივ ახლოს ყოფ მეზობლებს გადახედე რომელს უჭის იმასაც მიართვი შეიძლება შენ საშუალება არ გქონდეს რომ დიდი ქვაბით გააკეთო საჭმელი ანუ პროდუქტი იმდენი არ გქონდეს მაგრამ წყალი მეტი უყავ და მასაც მიართვი წყალს რომ მეც უზამ რასი რა იქნება ხარისხი დააკლდება საჭმელს მაგრამ შენ ხარისხიანი კაი საჭმელით გამეიძღო მუცელი და მეზობელი სულ მშიერი ხავდეს ასეც არიზამს წყალი მეტი დაამატე იმას თუ პროდუქტი არ გაქვს მეტი და რაკე შენმა მეზობელმა ჩამოს შენ ჩამე გამონახე საშუალება რომ ორივემ დაპურდეთ და შენმა ნუ იქნები მაძღარი და ის მშიერი ჰადისის განსხვავებულ ვერსიაში ვკითხულობ ია ება ზერრინ იზა ტაბახთე مرقتن فاكسر ماءها وتعاهد جيرانك شو مولا عليه السلام يوبنبا ماس რომ ე ابو ზერ საჭმელს როდესაც კეთებას დაიწყებ მასში წყალი მეტი უყავი და მეზობლებიც მოიკითხე იმამი აჰმედი და თირმიზი გადმოგცემს რომ عين عبد الله ابن عمر رضي الله عنه عن عبد الله ابن عمرو ابن العاص رضي الله عنه انه ذبح شاة الصحابه عبد الله بن عمرو بن عاص قد مكسنس رومان تويتون قبه تاويس ناس وبروستورت ارا سوا صحابه يقبا امس امبالس რომ მან დაკლა ხვარი ოჯახში ფეყალე და ოჯახის წევრებს შემდგომ ეკითხა რომ ჰელ ეჰდეითუმ მინჰა ლიჯარინელ იაჰუდიე ებრაელ ჩვენს ებრაელ მეზობელს მიუტანეთ თუ არ ამის ხორციო სელასე მერრათიმ სამჯერ გაიმეორა ესა ანუ სამჯერ ზედიზედ კი არა რომ ერთ-ერთი კითხა არ მიუტანეს მეორეთ რამდენიმე წუთის ან საათის შემდგომ მეორეთ რომ მოკითხა კიდევ არ იყო მესამეთ მოკითხა კიდევ რომ არ ქონდათ მიტანილი ثُمَّ قَالَ شَمْدَكْ تَكْوَا سَمِعْتُ النَّبِيَّ صَلَّى اللَّهُ عَلَيْهِ وَسَلَّمَ يَقُولُ გავიგონე ალლაჰის შუამავალი ალეისალათუ ვასალამი ამბობდა რომ მაზალე ჯიბრილუ იუსინი ბიჯარი hatta zanantu annahu sayuwarrisahu gagonili makshua mavlis garom jebrail alayhis salam ame imdeni melaparaka mezoblis shesakheb rom bolos fikrobdi memgoni mezobels mezoblis memkvidret daadgenso es hadisit daaqola sahabem rom tken meron geubnebi mezobels miutanet ratom arekanebit da droze ratom var migitanet بخاري ده مسلمي ابو هريره رضي الله عنه كان قد مكتب حديث صدق الله شوما ولي عليه الصلاه والسلام ام بطلم لا يمنع جار جاره ان يغرز خشبه في جداره ارتما مزوبلما მეორე მეზობელს თავი სახლის კედელზე ხის რაიმე ჭერის გადება რომ დაჭirdes ესეც კი არ დაუშალოს. ანუ თუ მას რაღაცაში ჭირდება, ვთქვათ, სახს აკეთებს ან არემონტებს, ხარაჩო და მოაწყოს,
ან თქვა სახლის კედელი არა ესავალდებულო შეიძლება ეზო აქვს კედლის შემოფარგლული და იმაზე ჭირდება რომ ის ჩამოდვას ან რაღაცა გააკეთოს მსგავსი ანუ სიტუაციიდან გამომდინარე ყველა შენ ყოველთვის არ დაჭირდება იმით უმეტეს თუ ახლოს არის სახლები ესეც კი არ დაუშალოთო შუა მოვალალი შელათუ ესელამი ზანეც სუმე იყულუ ابو ჰურეირე და ابو ჰურეირემ დაამატა ბოლოში ابو ჰურეირე საჰაბეა საჰაბე მომდევნო თაობას მოუყვა შუა მოვალალი შელათუ ესელამიდან გაგონილი ჰადისი და თან მისი შეხედულებაც დაამატა რომ მალი ერაკუმ ანჰა მურიდინე მე თქვენ როგორს გაწყობთ თქვენ ეს არ მოგწონთ ანუ შუამავლების შუამავლის სიტყვები არ მოგწონთ კი არა ანუ მეზობლისგან მსგავსი საქციელი არ მოგწონთ თქვენ მე რომ გაწყობთ თქვენ ვალლაჰი ლა ერმიენე ბიჰა ბეინე ექთა ფიკუმ ვალლაჰი ჩემს ნებაზე რომ იყოს იმ ეს თქვენ მხრებზე შემოვაწყობ არათ კედელში ابو ჰურეირემ რადიალლაჰუ ანჰუ უთხრა იმ საზოგადოებას ვინც მას უსმენდა და ვისაც ეს ჰადისი გადაეცა ამ თემასთან დაკავშირებით იმამი აჰმედის პოზიცია არის შემდეგი თუ ვინმე მეზობლის კედელზე ხის წერის გადება ესაჭიროება და ამით მეზობელს ზიანი არ მიადგება თუ შენ ზიანი უნდა მოგადგეს, ამ შემთხვევაში არ ხარვალდებული, მაგრამ ზიანი არ გადგება, მაშინ მეზობელს ხელი უნდა შეუწყო. თუ ამით მეზობელს ზიანი არ მიადგება, მაშინ საჰიჰი ჰადისიდან გამომდინარე, მეზობელმა ამის ნება უნდა დართოს. როგორც ხდებით, როდესაც კაცი ხედავს, რომ მეზობელი კონკრეტული რამის უქონლობას ან გასაჭირს განიცდის, მას კი ეს აღნიშნული ზედმეტი აქვს სახში. თვითონ რომ სარგებლობს და მას რომ ჭირდება ისეთი არ არის საუბარი. მეორე რომ აქვს ზედმეტი შემოდებული თაროზე. ზედმეტი აქვს მეზობელზე მიცემით მას და ამავდროულად ანუ ამით რაიმე ნაკლს და ნაკლის არ განიცდის, მაშინ აღნიშნული ნივთი იქნება თუ სხვა რამე მეზობელს უნდა გაუზიაროს ამას. მისთვის ათხოვოს ან ათ სიტუაცია რაფერს მოითხოვს. მერვეზი ამბობს რომ აბუ აბდულლას ანუ აჰმედ ბინ ჰამბელს ეკითხე. როდესაც ქუჩაში დავდივარ მესმის ღარიბთან ხმამ შია. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცე? მან მითხრა შეიძლება მართალიც იყოს, შეიძლება ტყუილი. მე ამჯერად ასე ვკითხე. კარგი და თუ ვიცი რომ ჩემი მეზობელი მშიერია, მაშინ როგორ მოვიქცე? მან ასე მითხრა, მაშინ მასაც უნდა გაუზიარ. ანუ ქუჩაში გამლელის მიმართ არ უთქვამს რომ ვალდებული ხარ მისცე. მაგრამ როდესაც მეზობელზე მიდგა საქმე, ვალდებული ხარ მისცეო. ბატონო, ანუ მეზობელს უფრო მეტი უპირატესობა აქვს და იმიტომ მე ისე ვკითხე, და თუ მხოლოდ ორი ლავაში გამაჩნია? ანუ ლავაში პატარა არის ისედაც. ჯერ ერთი ჩვენთან საკმაოდ მსუკე ლავაშები ვიცით ქართული ლავაში. აღმოსავლეთში უფრო თხელი, ანუ ჩვენ იუხას რომ უძახით ისეთი ლავაშები იცით. თუ ორი ცალი მაქვს მარტო, მან მითხრა, მასაც აჭამე. თან ასე დაამატა ჰადისებში მკაცრი მოწოდების თემა სწორედ ასეთი მეზობელია. რაღაც მეკითხები. ისევ მერვეზი ყვება აბუ აბდულას კითხე. დიდარზეც გაზიარება აუცილებელია? მან მითხრა თუ საზოგადოების ერთი ნაწილი ქონებას ქონებაზე ამატებს, მათთვის გაზიარება რატომ არ უნდა იყოს აუცილებელი? მე ისე ვკითხე, დაუშვათ ვინმეს აქვს ორი პერანგი ან ორი ჯუბე, ესეც უნდა გაუზიაროს სხვას? მან ასე მიპასუხა, თუ ხალხს ეს ესაჭიროება, შენ ორი გაქვს, მაგრამ ვიღაცაში შველი დადის, თუ ასეთი აუცილებელ საჭიროებას წარმოადგენს მისთვის, მაშინ შენ ერთით იკმარე და ერთი იმას მიეცე. მაშინ თუ ეს ხალხისთვის საჭიროებას წარმოადგენს, მაშინ უნდა მისცე. აქ მოყვანილი სიტყვები
ჭარბი ქონების სხვასთან გაზიარებაზე მიგვითითებს და ამას არა მხოლოდ მეზობლისთვის, არამედ ყველასთვის, ვისთვისაც იგი აუცილებელ საჭიროებას წარმოადგენს. იმამი აჰმედის მაძღრები არიან და მაინც ითხოვენ, გვატყუებენ, ნეტავ სიმართლე თქვან და ჩვენც ხელთ არსებული ყველაფერი მათთვის გაგვეზიარებინა. ამგვარი საქციელი ჩვენთვისაც სასიამოვნო იქნებოდა. სიტყვები ხელთ არსებული ქონების უპოვარი მეზობლისა და სხვებისთვის გაზიარების აუცილებლობაზე მოწმობს. აბუ მუსა რადიალლაჰუ ან ალაიჰი შუამალ ალისირათ ისლამისგან გადმოგცემს, რომ ეტიმულ ჯაიე ვეუდულ მერიდე ვეკუფულ ანიე, მშიერი დააპურეთ, ავადმყოფი მოინახულეთ და მონა გაათავისუფლეთ. შუამავლ ალისირათ ისლამისგან. მუსნედსა და ჰაკიმის მუსნედრეკში იბნი ომარ რადიალლაჰუ ან გადმოგცემს, რომ ალლაჰი შუამავალმა ალეიჰი სალათუ ვასალამმა ბძანა: ايما اهل عرسه اصبح فيهم امرء جائع فقد برئت منهم ذمه الله عز وجل. რომელი ხალხიც ღამეს ისე გაათევს, რომ მათ შორის ერთი ვინმე მშიერი იქნება, უზენაესი ალლაჰის მფარველობა მათგან შორს არის. მეზობლის შეწუხებაზე თავის არიდება. ამ თემასთან დაკავშირებით იმამი მალიკისა და აჰმედ ბინ ჰამბელის პოზიცია არის შემდეგი: ადამიანს უფლება აქვს მეზობელს თავისი საკუთრებით სარგებლობა შეუზღუდოს, თუ კი ეს მისი პირადი საკუთრებისთვის საზიანოა. ანუ შენ შეიძლება შენი საკუთრებით სარგებლობდე, მაგრამ შენი საკუთრებით სარგებლობისას მე არ უნდა დამაზიან. ბაღჩაში შეიძლება ხე შენ ყანაში იყოს, მაგრამ ჩემსაც არ უნდა ჩდილავდეს. და სხვა მსგავსი მაგალითები. შენ შეიძლება შენს ტელევიზორ, შენს სხვა მაგნიტოფონი იქნება თუ კომპიუტერი რაც იქნება, შენ სახლში შენ საკუთრება შენ თვითონ უსმენდე, მაგრამ გვერდზე მეზობელი არ დაშეწუხდეს ამით. შენი ქონებით სარგებლო, შენ სახლში ხარ, ვერავინ ვერ შეგეხება, გგონია ასე და თქვათ ღამის საათებში ვერსასრუტ აპარატს ჩართავ, ან დრელეს ჩართავ, ან მსგავს რაღაც მოწყობილობას, რაც ანუ ხმაურიანია და მეზობელს შეაწუხებ ამით. ასეთი რაღაცა არ შეიძლება. ასეთ მდგომარეობაში ადამიანი ვალდებულია თავი შეიკავოს საკუთარი ქონების ისეთი გამოყენებით, რაც მეზობლისთვის მავნე შედეგის მომტანი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ თავისი ქონებით სარგებლობს, თუ ამით მეზობელს ავნებს, მაშინ თავი უნდა შეიკავოს. იმამი აჰმედის მიხედვით, მეზობელი ვალდებულია თავის მეზობელს ნება დართოს ისეთ სარგებელზეც, რაც მეზობლისთვის აუცილებელ საჭიროებას წარმოადგენს და მისთვის ზიანის მიმცემი არ არის. ამაზე უფრო უკეთესი კი მეზობლისგან მომავალი უსიამოვნებების მოთმინება და სამაგიეროს გადაუხდელობა არის. ეს კი რა თქმა უნდა შენ თავი უნდა შეიკავო ყველაფერი, მაგრამ მეორე მხარეს რასასწავლის? ერთ მხარეს ასწავლის, რომ შენ შენი ქონებით არის სარგებლო ისე, რომ სხვა შეაწუხო. მეორეს რასასწავლის? მეორეს კი არ ასწავლის ისლამი, რომ ეს შენი უფლება არის და იმან თუ შეგაწუხა, შენ ორჯერ მეტად შეაწუხე. მიდი შეუვარდი სახლში და შეაწყვეტინე ესა. ამას კი არ ასწავლის, იმასაც ეუბნება, რომ შენს მოითმინე. ორივე მხარეს დათმობისკენ მოუწოდებს ისლამი. შენც მოითმინე. ეს უფრო უკეთესია,
ვიდრე ის, რომ თავისი ქონებით სარგებლობაზე უარ შეტყვის და შენ არ შეგაწუხებს. იმაზე უფრო უკეთესია თუ თვითონ შეუგნებელი აღმოჩნდა და შენ მოწმინებას გამოიჩინე. ჰასან ალ-ბასრი რაჰიმაჰულლაჰ ამბობს: კარგი მეზობლობა მეზობლის შეწუხებისგან თავის არიდება არ არის. სინამდვილეში კარგი მეზობლობა მეზობლის მიერ მოყენებული უსიამოვნების ატანა არის. აბუ ზერ რადიალლაჰუ ანჰისგან გადმოცემულ მერფუ ჰადისში ალლაჰი შუმალალი სალათუ ვასალამი ამბობს, რომ ინალლაჰე იუჰიბ્બુ რაჯულე يكونوا له جار يؤذيه. الله سوقوارს კაცი, რომელსაც ცუდი მეზობელი ყავს, მას აწუხებს ყოველთვის. يؤذيه جواره, მისი მეზობელი აწუხებს. ويصبر على اذاه حتى يفرق بينهما الموت او زعن. მეზობელი აწუხებს, მაგრამ ეს ითმეს როდემდე? სადამდე? 1 2 3 უსასრულომდე შემოალალი შეცდომამდე. სანამ სიკვდილი არ განაშორებს იმ მეზობლისგან მანამდე, ან სანამ მგზავრობა, ან მგზავრობაში რა იგულისხმება, არ სხვაგან არ გადასახლდება, სხვაგან არ გადაიბარგება, ან შენ არ წახვალ იქედან, მანამდე რომ ითმეს და არ ეჩხუბება. აბდურრაჰმან ბინ ჰანბელის მიერ გადმოცემულ მურსელ ჰადისში კითხულობთ, რომ ان رجلان جاء الى النبي صلى الله عليه وسلم يشكو اليه جاره, რომ ერთი კაცი ალაიჰი შუამალალი სალათუ ვასალამთან მივიდა და მეზობელს უჩივის, ანუ ცუდი მეზობელი მყავს, ცუდად მექცევა მაწუხებს. فقال النبي صلى الله عليه وسلم, და ალაიჰი შუამალალმა მას უთხრა, რომ كفو اذاك عنه, შენ თავი შეიკავე და ის არ შეაწუხო შენ. ანუ თვითონ თუ რაღაცა ხმაური გამოიწვია, შენ ჩაკუჩით ვარიოზით კედელზე ხმა არ დაიწყო, ან სახში არ შეუვარდე. واصبر لاذاه فكفى بالموت مفرقا, და შენ ის არ შეაწუხო და მისგან მომავალი ეს შეწუხება მოითმინე და განშორებისთვის სიკვდილი იკმარე შენ. ანუ სიკვდილი როდესაც ან ის მოკდება, ან შენ მოკდები და გაშორდებით ერთმანეთს, მარამდე იყავი მომთმენი. უზენაესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვატაალამ ყველა ჩვენგანს გვიწყალობოს ხეირიანი და კარგი მეზობელი, ყველა ჩვენგანს გვიწყალობოს იმის იმანი და შეგნება, რომ არც მეზობლისთვის ვიყო ცუდი და არც უბრალო რამეზე მეზობელს ვეჩხუბოთ და ვაწყენინოთ. მოთმინებაც ვიწყალოს ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვატაალა. ალჰამდულილლაჰი რაბბილ ალამინ, ასსალათუ ვასსალამუ ალა რასულინა მუჰამმადინ ვაალა ალიჰი ვაასჰაბიჰი აჯმაინ. თუ მოგწონთ ისლამის სკოლას ვიდეოები და მოიწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ სიახლეების მაუწყებელი ზარი და იყავით ჩვენთან ერთად შევისწავლოთ ისლამი.